გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიდა. კი, მანქანის გამოცვლა მინდა და ჯერ ვერ განხორციელე. რა თემაზე არ ვიხუმრებდი არასდროს? არ ვიხუმრებდი არასდროს სხვის ნაკლზე. რომელი ამ ეტაპზე შენი ამოჩენებული სიმღერა? ალბათ JCJ's I love my body, I love my skin. ეს იგი შენ ძერდო ფილმერა მეც ძალიან მომწონს. შენ და შენს მეუღლეს რომელი ერთი საერთო თუსება გაქვთ? ალბათ იუმორის გრძნობა. შენი განაცხადება ადვილია? ამ ბოლო დროს მივხვდი, რომ კი და რატო შევიცვალე, არ ვიცი. რაზე გაწყენინეს ბოლოს შეიძლება? რაღაცა ისეთი რაღაცები მწყინს, ყველაზე მეტად მწყინს, როცა ჩემი არ ესმთა, მაგრამ სინამდვილეში ყველაზე რთულია სხვა ადამიანის გაგება. ესეც არის. როდის ხდები ძალიან ჯიუტი? როცა უსამართლოდ მაძლევა შენიშვნას, ჯიუტად ვამტკიცებ ბოლომდე ჩემს სიმართლეს. რომელი იყო შენი ყველაზე რთული გადაწყვეტილება? ყველაზე რთული გადაწყვეტილება იყო არ მახსენდება დიდად ესეთი რთული გადაწყვეტილებები, მაგრამ ალბათ გათხოვება. ძალიან ისეთ საინტერესო პასუხი იყო. რამ შეიძლება გაგამხიარულოს, როცა მოწმენი ხარ? შეიძლება გამომხიარულოს, როცა მოწყენილი ვარ შვილებმა და ყურადღების გადატანამ და საერთოდ გასართობა წასვლა. წინა თქმა გამართლებია? კი, გამართლებია. რა სისწავლიდი სიამოვნებით? სიამოვნებით ვისწავლიდი გიტარაზე დაკვრას. რომელიც არის? არ ვიცი. შესაბამისი. ჰოთ-დოგი თუ სენდვიჩი? სენდვიჩი. ყველაზე ხშირად რას გაკეთებ? სამკაულს. და ამიტომ არასდროს არ ვყიდულობ ძვირფას სამკაულს, თუ მჩუქნია, მჩუქნია, თუ არა და არასდროს არ ვყიდულობ, იმიტომ რომ ყოველთვის გული მწყება, როცა ვკარგა. რა მომწონს შენს თავში? ჩემს თავში არ მომწონს ის, რომ საქმის გადადება ვიცი. დღის განმავლობაში ხშირად ვიტყუები? არა, მართლა არა. ხშირად რო ვიტყუებოდა და დამამახსოვრდებოდა, არა. ისე აგულაზე. საერთოდ რამდენჯერაც მოვიტყუე, იმდენჯერ გაიხსნა ყოველთვის კარტები და ყველა ყველაფერი გაიგო, ასე რომ ვცდილობ რომ არ მოვიტყუო. სამი რამ, რაც ქალს სურს არის? ქალს სურს ის, რომ აღიარებდნენ. ქალს სურს ის, რომ იყოს სასურველი და ქალს სურს ის, რომ ხანდახან მისი რაღაცნაირი ბავშვური კაპრიზებით დააკმაყოფილონ. შენ შემთხვევაში აკმაყოფილებ? ყოველ შემთხვევაში ხანდახან ესეც მინდა ხოლმე, რომ დააკმაყოფილონ, მაგრამ ნუ თანამედროვე ცხოვრებაში არ გამოდის ხშირად ესე. მამაკაცი, თვალებით უნდა გიყვარდეს ყურად თუ გონებით? არც ერთი არ გამორიცხავს მეორეს და მესამეს. მაგრამ ყურით როგორ უნდა გიყვეთ? აი რაღაცა ცოტა ლაპარაკობა შენ ძალიან მოგწონს, აი ეს. კაი, მაშინ ყურით. მაშინ ყურით. ადამიანის მომალდე. ხო, გვეძახის. ადამიანისთვის მეორე შანსი ადვილად მიგიცია? კი, ძალიან. შვილებს კარგი მაგალითზე ვაი ხარ შემოვიდე. ძალიან ვცდილობ რომ კარგი მაგალითი მივცა და ვცდილობ რომ პრინციპული ვიყო გადაწყვეტილებებში, როცა საქმე ხება აღზრდას, ასე ვთქვათ, შვილების. რომ სერიალი მომიყოს, რას დაარქვა? ვაიმე, ძართული შეკითხვაა, სიმართლე რომ გითხრა. სერიალი რომ იყოს, ჩემ ცხოვრებას დავარქმევდი დედას. ციგნი, რომელიც ბევრჯერ წაიკითხე. არ მაქვს ესეთი ციგნი, რომელიც ბევრჯერ წავიკითხე. არ უბრუნდები ხოლმე ხშირად ციგნებს. როგორ ფიქრობ, 40 წლის შემდეგ ადამიანებს რა ნივთები მოენატრებათ?
40 წლის შემდეგ რა ნივთები? არ ვიცი, არ მაქვს ამ კითხვაზე პასუხი. ალბათ 30 წლამდე რეებიც მოენატრებათ, ის მოენატრებათ 40 წლის შემდეგ. რომელია შენი ყველაზე უსარგებლო ტალანტი? უსარგებლო ტალანტი? მე მგონია რომ არ მაქვს ესეთი და ხან მგონია რომ ბევრი მაქვს ესეთი და ვერ ვიყენებ და უსარგებლო ტალანტი მე მგონი არ არსებობს. მაინც შეიძლება გამოყენება ხო? რა უცნაური ნივთი შეიძლება აღმოვაჩინოთ შენს ჩანთაში? ჩემს ჩანთაში? აი ისეთი უცნაურობა ხდება, იმიტომ რომ ძალიან წევადია, შეიძლება იდოს ფეხსაცმელიც, მაგალითად აი ეს. აჰა, და რამდენი წვლილი ფეხსაცმელი გაქვს გარდერობში, როგორ გითხარი? საქართველოს რო რამდენიც გონია, თიმდენი არა. 100 არა მაქვს ნამდვილად. 100-ზე ნაკლები, მაგრამ 50-ზე მეტია. შეიძლება არც 50-ზე მეტი? დაახლოებით ეგრეთ. აი ხა ჩამჭალი კითხვა მოდის ფეხსაცმელზე, ესე დემნა გვასალიას რომ რო ფეხსაცმელს არ შეიძლება არა. აი იმას დოლარებიანი დიდი პორტფელიო. არა ზოგადად ჩავიცხე. ყველაზე ეგზოტიკური კერძი რომელიც გაგისიჯოს, ხა სამზარეულო გამოვიარეთ და გამახსენე. კობრა. ვაი. არ მომეწონა, ინტერესის გამო გავსინჯე და ძალიან მყარი ხორცი ქონდა და ძალიან კუნთიანი და ძნელად იღეჭებოდა. მარტო დარჩენილ საკუთარ თავთან თუ გილაპარაკია? კი, ძირთად ჩემ თავს ვეკითხები ხოლმე რა ვქნა. და რა პასუხია ხოლმე? რა პასუხია ხოლმე? მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება, პირველი პასუხია ხოლმე. ძალიან კარგი და ოპტიმიზმური პასუხი. რომელიმე დაავადების თუ შეგშენებია? მეშინია, კი, აქ იმიტომ გადმოვედი საცხოვრებლად, რომ მინდა რომ ჩემი შვილები ჯანმრთელ გარემოში ცხოვრობდნენ და მეშინია. გამარჯობა დედა. მეშინია ხო რაღაც დაავადებების, რომელიც ისე ეპარება ადამიანებს. შეუმჩნევლად და მოდიდე. ბერაგულად. საკუთარი თვითმფრინავით სად გაფრინდებოდი? ალბათ ამათაც წაიყვანდი. აუცილებლად წავიყვანდი, სად გავფრინდებოდი და ეგზოტიკურ ქვეყანაში, ეგზოტიკურ მოგზაურობაში. შენი სახლის რომელ კუთხეში გიყვარს განმარტოება, ეხლა რაც გამოვიარეთ? აი მანზე მიყვარს ძალიან და იმ დღეს საქართველოს ამ ბალახზე ესე ვიწექი და ძალიან სიამოვნებდა. და ბოლოს მინდა კითხვა, რომელია შენი ცხოვრების მთავარი ფრაზა? ალბათ მიყვარხარ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ვეუბნები ჩემს შვილებს და იმ ადამიანებს, ვინც ძალიან მიყვარს და კიდე მთავარი ფრაზა არის ალბათ ხო, ყველაფერი კარგად იქნება, ძალიან მინდა რომ ვიყო ოპტიმისტი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. გადაცემა 33 კითხვის გენერალური სპონსორია ავეჯის სახლი ნიდა.